გამარჯობათ. მე მქვია თამუნა და მოხარული ვარ მოგესალმოთ ორიფლეიმის სტუდიიდან. რაზე ფიქრობთ, როდესაც გესმით სიტყვა იუბილე? მე ყოველთვის წარმოვიდგენ საოჯახო წვეულებას, მგვალ თარიღს, მარცხვით მორთულ ტორტს და იუბილარის დღესდღეობას. მოდაზე, ტრენდზე და პრესტიჟზე აქ საუბარი ნამდვილად არ არის. სულ სხვა საქმეა, როდესაც იუბილარი კომპანიაა. ბაზარზე გატარებული წლები დიდ როლს თამაშობენ ბრენდის ფორმირებაში, მისი რეპუტაციის და პრესტიჟის ჩამოყალიბებაში. წელს შვედური ევროპული კომპანია ორიფლეიმი აღნიშნავს საიუბილეო მრგვალ თარიღს 50 წელი კოსმეტიკურ ბაზარზე. 50 წელი, ეს ბევრია თუ ცოტა? გააჩნია რა შეადარებ. ჩვენს წრავ განვითარებად სამყაროში ნახევარი საუკუნე ეს მთელი ეპოქაა, რომელიც განსაზღვრავს კომპანიის სამდოობას, მემკვიდრეობას და ძლიერ ბრენდს. კიდევ ერთხელ ვულოცავ კომპანია ორიფლეიმს 50 წლის იუბილეს და წარმოგიდგენთ ნომერ მე5 კატალოგს, სადაც საიუბილეოდ კომპანია მრავალ უნიკალურ პროდუქტს და მოდურ აქსესუარს გთავაზობთ. კატალოგი მოქმედებს 3 აპრილიდან 22 აპრილის ჩათვლით, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ ამ პერიოდის განმავლობაში შეგიძლიათ შეიძინოთ 1000-მდე სახეობის პროდუქტი თქვენთვის და თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის დიდი ფასდაკლებით. მაშ ასე, საუბარს დავიწყებ ისეთი ლეგენდარული პროდუქტით, როგორიც არის სპეციალური დამარბილებელი საშუალება Tender Care, რომელიც გამოშვებითაც დაიწყო კომპანია ორიფლეიმმა თავისი წარმოება და აგერ უკვე 50 წელია იგი მოდიდან არ გადადის. წარმოუდგენელი მასშტაბები მიიღო მისმა წარმოებამ. წელიწადში 175 ტონა Tender Care იყიდება. მას აუცილებლად აღმოაჩენთ ყველა ქალბატონის კოსმეტიკურ ჩანთაში, ვისაც კი შეხება აქვს კომპანია ორიფლეიმთან. ნომერ მე5 კატალოგში იგი წარმოდგენილია ოქროსფერი საიუბილეო შეფუთვით, რომელიც ძალიან დიდრულად გამოიყურება. ყველა ქალბატონს, ვინც თავს მოდის მიმდევრად მიიჩნევს, ვურჩევ არ გამოტოვოს მისი შეძენის შანსი. მით უმეტეს, რომ კომპანია 50 წლის იუბილესთან დაკავშირებით გთავაზობთ აქციას. განსაზღვრული თანხის შეძენის შემთხვევაში სპეციალური დამარბილებელი საშუალება ფუტკრის ცვილით და ევიტამინით ექსკლუზიურ ოქროსფერ ქილაში გადმოგეცემათ საჩუქრად. შენი სილამაზე შენი განუმეორებლობაა და მნიშვნელოვანია, როგორ გამოკვეთ მას. მიუხედავად იმისა, მიყვები თუ არა მოდის ტენდენციებს, გიყვარს თუ არა მაკიაჟის ექსპერიმენტების ჩატარება და ქსურს მაინც გამოიყურებოდე უნაკლოდ ყოველდღე, ჩვენ მზად ვარ დაგეხმაროთ ყოველთვის და ნებისმიერ დროს. ორიფლეიმის ნომერ მე5 კატალოგში ექსპერტები გთავაზობენ მზაგადაწყვეტილებას, როგორ გამოიყურებოდეთ, რომ იყოთ მოდურები. უამრავი ტრენდული აქსესუარი და დეკორატიული კოსმეტიკის ახალი შტრიხი დაგეხმარებათ, თავი იგრძნოთ ყოველთვის სასურველ ქალბატონად. ორიფლეიმის პროდუქცია ყველას აძლევს საშუალებას უფრო ახლოს იყოს ბუნებასთან. თავს გრძნობდეს ჯანმრთელად და გამოიყურებოდეს მოდურად და საინტერესოდ. ნომერ მე5 კატალოგში გთავაზობთ განახლებულ ტანის მოვლის საშუალებების ხაზს Love Nature, გამდიდრებულ სურნელოვანი ბუნებრივი ინგრედიენტებით. თითოეული საშუალება სუფთაა და შექმნილია ეფექტური გამოყენებისთვის გარემოსადმი ზიანის მიყენების გარეშე. Love Nature-ის ყველა დასაბანი საშუალება ბიოდეგრადირებადია. თმის საშუალებები არ შეიცავს სილიკონს, ხოლო ხელის დასაბანი საშუალებები გაძლიერებულია სკრაბის თვისების მქონე ნაწილაკებით. ნამდვილი სიამოვნება, გარემოზე ზრუნვა. ზეთის ხილი, ალოე, ჭინჭარი და ლიმონი, ხორბალი და ქოქოსი, პიტნა და ჟოლო, ეს გახლავთ იმ მაცდური არომატების კომბინაციის არასრული ჩამონათვალი, რომელიც ატონიზირებს, ათრობს და აღვიძებს გრძნობებს. ჩვენი ახალი ტანის მოვლის საშუალებები ასუფთავებს და დაუვიწყარ გამამხნევებელ განწყობას გიქმნით. კატალოგში მოქმედებს აქცია Love Nature-ის სერიის 2 ნებისმიერი პროდუქტის შეძენისას თქვენ მიიღებთ 60%-იან ფასდაკლებას. იმ რისკებს შორის, რომელიც ნეგატიურ გავლენას ახდენს სახის კანის ნაადრევ დაბერებაზე, ერთ-ერთი დამორჩეული ადგილი უჭირავს ფოტოდაბერებას, რაც ნიშნავს მზის ხივების შედეგად ნაადრევად გამომშრალ და დანაოჭებულ სახის კანს. სახის კანისთვის განსაკუთრებით საზიანოა გაზაფხულის მზე. სწორედ ამიტომ ორიფლეიმის ახალ კატალოგში გთავაზობთ 2 სიახლეს ამ სეგმენტში. პირველი, ეს გახლავთ Novage ბრენდის მრავალფუნქციური სახის კრემი დაცვის მაღალი SPF 50 ხარისხით,
რომელიც იცავს კონსულტრაისფერის სხივების ზემოქმედებისგან, ეწინააღმდეგება პიგმენტურ ლაქებს, არათანაბარ ტონს და ხელს უშლის ნაოჭების წარმოქმნას. იგი ანელებს უჯრედების დაბერების პროცესს, უბრუნებს კანს ჯანსაღ ბრწყინვალებას და თანაბარ ტონს. წაისვი ყოველ დილით სახის კანის 4 ეტაპიანი კომპლექსური მოვლის შემდეგ და განაახლე დღის განმავლობაში საჭიროებისამებრ. მეორე სიახლე გახლავთ განახლებული Optimal Seven Out. მოგეხსენებათ, რომ სახის კანი პიგმენტური ლაქებით უფრო ასაკობრივად გამოიყურება და ნაადრევი ნაოჭების გაჩენის რისკი მატულობს. პიგმენტური ლაქების წარმოქმნის ალბათობა გაცილებით იზრდება ზაფხულის პერიოდში, როდესაც მზის გამოსხივება პიკს აღწევს. გამოკითხულ ქალბატონთა 87% გაზაფხულის-ზაფხულის პერიოდში ამჯობინებს სახის მოვლის საშუალებების გამოყენებას მაღალი დაცვით. განახლებული სერია Optimal Seven Out განკუთვნილია ნებისმიერი ასაკის ნებისმიერი ტიპის კანისთვის. აქტიური ინგრედიენტების ბუნებრივი კომპლექსის თითოეული საშუალება დამზადებულია საგულდაგულოდ შერჩეული სასარგებლო თვისებების მქონე შვედური მცენარეებისგან. ერთად, ისინი ამცირებენ პიგმენტაციას, ათანაბრებენ კანის ტონს და უბრუნებენ კანს ჯანსაღ ბრწყინვალებას. ორივე ზაფხულის სახის მოვლის სერია ბრწყინვალედ უმკლავდება თავის ამოცანას და მაქსიმალურად იცავს კანს ფოტოდაბერებისგან. ძვირფასო ქალბატონებო, ჩვენ არამარტო სახეს უნდა მოვუაროთ და გარეგნულ სილამაზეზე ვიზრუნოთ, არამედ უნდა ვეცადოთ, რომ ყოველდღიურობაში დავნერგოთ ჯანმრთელი ცხოვრების წესი. იცით, რომ მხოლოდ ბოლო 1 წლის განმავლობაში ეკობლოგების რაოდენობა ჯანმრთელი ცხოვრების შესახებ 2.5-ჯერ გაიზარდა. ეს ამტკიცებს, რომ რიგით ადამიანებს აინტერესებს არამარტო გარეგანი, არამედ შინაგანი სილამაზეც. გაზაფხულობით ავიტამინოზი იჩენს თავს, რომელიც პირველ რიგში ჩვენს თმაზე და ფრჩხილებზე უარყოფითად აისახება. ცნობთ ჯანსაღ ბძინავ თმაზე, გრძელ მოდურ ფრჩხილებზე, რომელიც ყველანაირ საოჯახო საქმეს გაუძლებს. ამისთვის საჭიროა წინასწარ მივიღოთ პრევენციული ზომები, რათა გაზაფხულს შევხვდეთ მძინავი თმით და მოვლილი ძლიერი ფრჩხილები. ორიფლეიმის ნომერ 5 კატალოგში ქალბატონებისთვის და მამაკაცებისთვის გთავაზობ თმის და ფრჩხილების ნუტრი კომპლექს, რომელიც აჩერებს თმის ცვენას, ფრჩხილების მტრევას და უზრუნველყოფს მათ აუცილებელი საკვები ნივთიერებებით. აქვე მოქმედებს აქცია. განსაზღვრული პროდუქციის შეძენის შემთხვევაში თმის და ფრჩხილების ნუტრი კომპლექსი გადმოგეცემათ საჩუქრად. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით ორიფლეიმის სტუდიაში. მე მჯერა, რომ ორიფლეიმის ახალი კატალოგიდან თქვენ აარჩევთ ყველაზე აქტუალურ პროდუქტებს თქვენთვის და თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის. ეწვიეთ საიტს ორიფლეიმ G ან მიაკითხეთ ჩვენ სილამაზის კონსულტანტებს 3 აპრილიდან 22 აპრილის ჩათვლით და უბრალოდ შექმნით ჩვენი ისტორია ორიფლეიმთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე.